არაჩვეულებრივი, ძალიან ნიჭიერი და საინტერესო ძმები, რეჟისორი ნიკა აგიაშვილი და მსახიობი გიორგი აგიაშვილი, იგივე ჯორჯ ფინი, ვიკა კალანდიას რუბრიკაში. ხოთ, ჩართოთ. გამარჯობა. დღეს ორი არაჩვეულებრივი სტუმარი მყავს და ერთი სული მაქვს, როდის გაგაცნობთ. ძმები, რეჟისორი ნიკა აგიაშვილი და მსახიობი გიორგი აგიაშვილი, ფსევდონიმით ჯორჯ ფინი. ვიცი, ძალიან ცოტა ხნით ხართ საქართველოში და დიდი მადლობა, რომ მოიცალეთ ჩვენთვის. ძალიან სასიამოვნოა, მადლობა. 90-იან წლებში თქვენი ოჯახი საცხოვრებლად ამერიკაში გადავიდა. თუმცა საქართველოსთან კავშირი არასდროს გაგიწყვეტიათ. თუ სწორად ვიცი, ნიკა, თქვენ 11 წლის იყავით, გიორგი 2-ის, პირველად ატლანტაში რო ჩახვედით? აი, პირველი შთაბეჭდილების შესახებ მითხარით. პირველად ჩავედით ატლანტა, ჯორჯიაში. რაღაც მალევე წავედი მიდლ სკულში იქ და დავიწყე იქაურ ამხანაგების გაცნობა. და აი ჩემი ენის გატეხვა უფრო ინგლისურ. ინგლისური ვიცოდი, რომ ჩავედი, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავება იყო იმასთან შედარებით, რაც აქ ვიცოდი და ნასწავლი მქონდა, ვიდრე იქ მე პრაქტიკაში, რაც გამომატკა. და ენის ბარიერის გარდა კიდე რა გაგიჭირდათ? ალბათ ყველაზე ძალიან აქაურობა ძალიან გვენატრებოდა. თან თავიდან რომ წავედი, არ ვიცოდი რამდენი ხნით მივდიოდი. ხო, ესე თავიდან 1-2 წელს ფიქრობდით და რომ გაგრძელდა ჩვენი იქ გადასვლის ამბები, мама ჩემის საქმეები წინ წავიდა. და ალბათ თავიდან ხშირად ვერ ჩამოდიოდით, ხო? 5 წელი გავიდა, ესე იგი 11 წელს ვიყავი რომ ჩავედი და უკანო ჩამოდი 16 წელს ვიყავი აქ. და მე ეს ერთი პერიოდი ხშირად დავდიოდი 17 წლის როყავ, საფხულში ჩამოვდიოდი ხოლმე და გიორგი, შორიდან როგორი იყო შენთვის საქართველო? რას გიყვებოდნენ? სანამ თავად ჩამოხვიდოდი და ნახავდი და აქ რა დაგხვდა მე? რა მოგეწონა ყველაზე მეტად? мама ჩემს და ჩემს ძალიან უყვარდათ საქართველოს სულ და იმიტომ სულ მიყვებოდნენ ისტორიას, მითოლოგიას, მეფეები ვინ იყვნენ, საჭმელი რა კაიმელოდება, ყველაფერი ეგეთი ის ნაცსავების ჩამოდიოდა და ყველა ესე ამეხსელეს 2011 წელში ჩამოვედი პირველად, ერთი კვირა ვიყავი, ხო, და ძალიან შემიყვარდა. აი ყველაფერი რაც მითხრეს და ეგ დამხვდა. ეგეთი ქალაქი არ არსებობს არსადა რა სხვაგან. ქვეყანაც ეგეთი არსადა არ არსებობს. კინო ალბათ მამამ, რეჟისორმა და სცენარისტმა დავით აგიაშვილმა შეგაყვარათ. თავიდანვე გადაწყვეტილი იყო, რომ თქვენ ორივე ამ სფეროში უნდა ყოფილიყავით, თუ მერე და მერე მოვიდა ეს სურვილი? 5 წლის ვიყავი, როცა რამაზ გიორგობიანის მოდიულა პარაკოჩი გადამიღეს და იმის მერე ყოველთვის კინოს რეჟისორობა მაინტერესებდა. ამიტომ მშობლებმაც ძალიან ხელი შეგვიწყვეს ამასთან დაკავშირებით და იდეა ყოველთვის იყო, რომ ამერიკაში ან ნიუ-იორკში ან ლოს-ანჯელესში წავსულიყავით, რადგან კინოსამყარო მაგედან იწყება. წამდა და 14-მდე უკვე მუშაობდი რაღაც რეკლამებში და 16 წლის რო ვიყავი პირველად რო ვიმუშაო ნიკასთან ერთად გავაკეთეთ კინო. აი მან შემიყვარდა, მივხვდი რომ აი აქ ამაში ესე მუშაობა ამასთან ერთად, აი მაგიტომ გავაგზავნებდი ბოლომდე და ეგრეთ მომინდა და მაგის მერე სხვა არაფერი არ მინდა. ამდენი შემდგარი და წარმატებული კაცის გვერდით, რა თქმა უნდა, ძალიან ძლიერი ქალი იდგა. სხვა შემთხვევაში არ გამოგივიდა და არც ერთ არაფერი. დედას გულისხმობ, რა თქმა უნდა. სწორი, ეგრეც არის. აი დედას რო გაგვაცნოთ? მარიკა მომთათიძე, არაჩვეულებრივი უმაგრესი ქალი. мама ჩემთან ერთად მაგათი იდეა იყო რა, ეს ჩვენ წავსულიყავით სხვა ქვეყანაში და დაგვეწყო მამის ახალი ცხოვრება და ჩვენთვის ყველაფერი გადადეს თავისი ამხანაგებით, თავისი აქ სამსახურებით, იმისთვის რომ გზაზე დავმდგარიყავთ ახლა სადაც ვართ. დღესეც მუშაობს US State Department-ში როგორც interpreter-ი. ნუ ალბათ ამერიკაში რო დაბადებულიყო, ისეთი მაგარია, რომ დღეს იქნებოდა ალბათ რაღაც Amazon-ის CFO, რაღაც უჭკვიან ეს უმაგრესი ქალი. საქართველოს აი სიტფო შექმნა ისე, რომ ყველა ჩვენთან მოდიოდა, სუფრებს აკეთებდა, საჭმელებს ქართულს ყველას აჭმევდა და ისე შეაყვარა ყველა, რომ აი დღემდე ყველა გიჟდება და მართლა აი ეგეთი კეთილი და ეგეთი საყვარელი არ არის. ძალიან საინტერესო და წარმატებული პროფესიული გზა გაიარეთ. ორივეს მინდა კითხოთ, როდის მოვიდა ის შეგრძნება რა ეტაპზე, როცა მივხვდით, რომ ეს ნამდვილად ის საქმეა, რის იკეთებაც გინდათ, მოგწონთ და სწორი არჩევანი გააკეთეთ? ესე იგი, სადაც 2002 წელს დავამთავრე ფილმ სკული, როგორც სცენარისტმა, რეჟისორმა, პროდიუსერმა, მაგრამ 2009 წელს იყო, რომ პირველი სრულმეტრაჟიანი კინო გადავიღე და ესე თავთან მქონდა ესე ჩათმული, რომ 30 წლამდე უნდა გადავიღო ჩემი პირველი კინო, თქო და ყოველთვის ვიცოდი, რომ სწორი გზაზე ვიდე, მაგრამ ის რომ აი გამოგვივიდა თავიდან ბოლომდე კინოს გადაღება და მერე მაკინოს გაყიდვაც, ალბათ მაკედან მივხვდი, რომ სწორი გზაზე ვიყავ. I have been doing the same thing for the past 20 years.
ეს პირველი კინო იყო The Harsh Life of Veronica Lambert. და გადავიღეთ $50,000, 2009 წელს. მეც ამაზე რომ ვიმუშავა პირველად ნიკასთან, აი მეც მივხვდი რომ აი ეს იყო ჩემთვის სხვა გზა არ იყო და აი ბოლომდე ეგრე გავაგზავნოთ რამდენი კინო გავაკეთებული და მე მამაჩემთან ერთად რომ გავაკეთეთ თბილისი I love you სამივე ერთად რომ ვუშავდით კიდე ბევრი ნაცავებიც იმუშავოს ჩვენ კინოს ამ კინოზე ჩვენთან ერთად აი ეჭვი არაზუსტ არ მეპარებოდა რომ ეს არ არის ჩვენი გზა და რაც უნდა ვაკეთოთ ყოველთვის ჰქონდა ჩვენი მშობლებისგან აი ეს გვერდში დგომის იდეა, რომ რაც გინდა, იმას შეგვიძლია მიაღწიო ადამიანს და ამიტომ ჩვენც აი ეს არ ჰქონდა, რომ რაღაც არასწორ გზაზე გევარდით, იყო უფრო კითხვა, რომ რა მშიშორეზე შეგვიძლია მივიდეთ ამ საქმით, ჩვენი ნიჭი სანამდე მიგვიყვანს. მექანიკური ფორთოხალი. ჩემი ყველაზე თუ არა, ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფილმია და ამ ფილმის მთავარი ვარსკვლავი მალკომ მაკდაველი თქვენი მეგობარია. ესე იგი ნიკას ამის არერთ ფილმში ყავს გადაღებული, გიორგი მასთან მუშაობდა. რა შეგრძნება ასეთი რანგის ვარსკვლავებთან რომ მუშაობ? და ადვილია მათი დათანხმება ზოგადად. Everybody loves this guy. We can't get to his peak. ესე იგი მალკომი რო დავითახოთ, საკმაოდ რთული და ესეთ გრძელი პროცესი იყო, იმიტომ რომ შუაში იმდენი ხალხი არის ჩარეული ეგეთ დროს, რომ სანამ სცენარი მივა მსახიობმა, უნდა კაი არ მენეჯერი, პროდიუსერი, უნდა დამტკიცდეს, უნდა ნახონ რომ ფული რეალურად გაქვთ, მაგრამ სამაგეთ რო გამოვიდა ეგ ამბავი ჩვენ რაღაც არ გჯეროდა. იყო პირველი მსახიობი, ვინც ეგეთი რანგის მოვიზიდეთ ამ პროექტთან დაკავშირებით, მახსოვს რო გამოვიდა ეგ ამბავი, ვერ ვიჯერებდით რომ მართლა გამოგვივიდა ეგ. და მე თბილისში რო ჩამოვიყვანთ უკვე თბილისი ალავიუსე, აქაურობა ისე მოეწონა, რომ გადაღება რო ქონდა ხოლმე, გადაღებიდან გრომებოდა რომ მე მანქანით არ წავალო, ეხა სასტუმროში ფერხით უნდა გავიარო, იმიტომ რომ რუსთავოზე სიარული ძალიან მოწონდა, იმიტომ რომ ხალხი მიდიოდა ელაპარაკებდა, გაგიჟდა აქაურობაზე, უნდა გადმოვიდე აქ სახლი ვიყიდო. გიორგი, ძალიან მიყვარს ვილიამ დეპა. როგორი პარტნიორია? პროფესიონალი არის ბოლომდე. აი პირველად რო შევხვდი, აი არ ვიცოდი ახლა ესეთი ხეთ წარმატებული სახიობი პირველად რო შევხვდები, გააკრ რაღაც ის რომ ეს ძალიან ხეთ შეიძლება ისეთი ტიპი იყოს თავისი ეჭიროს, ოღონდ პირიქით, აი ჰამბლი იყო და აი პროფესიონალური, აი იცის patience კარგად რა, აი ძნელა გააკეთებს რამეს და აი თვალს ვერ აეცილებს ისე საინტერესო და შეიძლება ჭიქის აღება ან რაღაცას და ხა პატარა სცენაშიც ვიყავით ერთად და აი დღემდე მახსოვს ყველაფერი. დემი მური გიჟდები დემიზე, მართლა ეგ ძალიან მაგარი ადამიანია, აი ყველაფრით, ახლა ეგეც პროფესიონალური, ხო ისე გვაქცეოდა, აი ბევრი ახალგაზრდები ვიყავით იქ ერთად რა, თანაც პირველი დიდი კინო ბევრი ჩვენთვის და ამიტომ ყველას აი ისეთი ურთიერთობა შექმნა, რომ აი ყველას advice გვაძლევდა და გვასწავლიდა რაღაცებს, აი როგორ მოექსეთ გადაღებების ეტაპზე, როგორ უნდა იმუშაო, აი ბევრი ვისწავლოთ მაგისგან. მაილი საიროსი. ძალიან ნიჭიერი გოგო, აი მღერის მაგრად სახიბა, აი ყველაფრის გაკეთება შეუძლია, ისე პატარა ასაკიდან ისე შეჩვეულია რა მუშაობაში, რომ აი პირველად რო გაიცნობ, აი მიხვდები, რომ აი კარგად იქნებით სულ რა. ნიკა, ვიცით რომ არეჩვეულებრივი ოჯახი გყავთ, წლინახევრის ფანტასტიკური ტყუპები გყავთ და როგორც ვიცი, მათი სამსახიობო კარიერა უკვე დაწყებულია. დიახ, 6 თვის იყვნენ აგენტი რო უპოვეთ და უკვე მუშაობენ Netflix-ის TV show-ზე არიან. ეხლა რაღაც სხვა გადაღება აქვთ და ფანტასტიკურია, წარმატებებს უსურვებ. აი თბილისში რო ჩამოვლენ თქვენს მაგივრად, მათ დიდი სიამოვნებით დავსვამ ამ სკამებზე და მათთან ჩავწერ ინტერვიუს. როგორც ვიცი, კინოფესტივალისთვის ხართ ჩამოსულები და თქვენი ფილმის ჩვენება იყო დელაილა. ეს არის მოკლემეტრაჟიული კინო, გადავიღეთ ლოს-ანჯელესში. მე ვარ რეჟისორი, გიორგი მითამაშეთ თავ როლში. ესე შავთეთრად გადავიღეთ, იმიტომ გვინდოდა გავაკეთებინა ესეთი კინოები, რომლებიც ჩვენ გვიყვარს, რამაც შეგვაყვარა კინო. ესეთი მოკლე სიუჟეტი არის, რომ დელაილა არის გოგო, ვინც შურის ძიებას აპირებს იმ ხალხზე, ვინც ძმა მოუკლეს და დაიხმარებს გეკოს, გიორგი ასრულებს ამ როლს. გიორგი, მაინტერესებს შენი შთაბეჭდილებები ამ ფილმის გადაღებებთან და კავშირები. ნიკასთან ძალიან მიყვარს მუშაობა და ეს ისეთი პროექტი იყო, რომ იძულებული რომ ჩემთან ერთად იმუშაოს ყველა პროექტზე. კონტრაქტი უწევია. მოკლედ, ერთად რომ მუშაობთ, ძალიან მიხარია და ამ პროექტისთვის ისეთი გავაკეთეთ, რომელსაც ორივეს ისეთი კინო, რომელსაც ჩვენ გვიყვარს ქარაქტერი. ხშირად გაძლევ შენიშნას? არა, დიახ, კარგად ვიცნობთ ერთმანეთთან მუშაობას და ამიტომ აღარ ერთ სიტყვით მეტყვის რაღაცას და იმწუშიო ხვდები. ნუ მეც უკანაგი მგონი უბრუნებ ხანდახან.
ოღონდ კარგად მუშაობდა, იმიტომ ისეთი პროექტი იყო, რომ აი მოდი გავაკეთოთ რამე რაც ჩვენ გვიყვარს და რაც არ გაგვიკეთებია ჯერ ეგეთი. რომ ბაჩვენოთ სხვა ხარე ჩვენი კოლაბორაციის. კარგი, სამომავლო გეგმებზეც რომ ვითხრათ, ახლა თუ მუშაობთ რამესა? ეხა გვაქვს სრულმეტრაჟიანი კინო, რომელსაც ვქვია Fatalist. და ვცდილობთ, რომ ეგ შემდეგ წელს დავიწყოთ გადაღება, ოღონდ ჯერ ესე ზუსტად სად გადავიღებთ, არ ვიცით, ერთი ვარიანტი არის, რომ საქართველოში ჩამოვიყალიბოთ ეგ პროექტი, თხოვრო, წამო საქართველოში გადავიღოთ, მაგრამ მე დამოკიდებული არის აი ტაქს ინცენტივებზე და ეგეთ ამბებზე. ძალიან სასიამოვნო და საინტერესოა თქვენთან საუბარი. და მოდით ახლა წავიდეთ ბილიარდი ვითამაშოთ და იქ ჩავწეროთ ფლიც კითხვები. გიცდიათ ოდესმე? ჩვენ თამაშობთ ხომ შიგადაში, მაგრამ გაგვებული გვაქვს რომ თქვენ ძაა მაგრა თამაშო. კარგი, ვცადოთ. ა ვინ იწყებს თამაშს ამ შემთხვევაში? მე დავიწყე. კარგი. გიორგი, რატო ჯორჯ ფინი? აი დასაწყისში პრობლემებზე რომ დადიხარ და ეგეთი, ეს თქვა ყველანაირ როლზე მიდიხარ, თქვა ამერიკელი არა მე, ეგეთი უფრო ადვილი დასაჯერებელი არის, თუ სახელით ვერ ხვდები ან სადავრი ხარ ან უცხოელი თუ ხარ და აგიაშვილითაც უჭირდა ძალიან ყველას თქმა და ამიტომ ფინ ბევრად უფრო ადვილი და ჰაკუბერი ფინი აღარ შე მაგედა. ესე იგი რო კითხო, ვინ არის შენი ყველაზე საყვარელი მწერალი მეთქი, მაგ ტვენს მეთქვი? ერთ-ერთი კი იყო, ჰემინგვეი მიყვარს, ალექსანდერ დუმა გვიყვარს ოჯახში და ალბათ ეგ იქნებოდა. კარგი, ნიკა. მითხარი სამი ფილმი, რომელიც ყველა მაუცილებლად უნდა ნახოს. Ну, радგან ბილიარდს თამაშობთ, მე მგონი პირველი არის Color of Money, Martin Scorsese-ის. მე რა ჩემი საყვარელი კინო არის Seven Samurai, კუროსავასი, ძველი კინო არის ძალიან და ну, ალბათ აუცილებელია Fellini-ის La Dolce Vita არის იტალიური ფილმი ძალიან კარგი. გიორგი, სამი ყველაზე ნიჭიერი მსახიობი მამაკაც. პირველი ვიტყოდი ჩემი საყვარელი მსახიობი Gary Oldman. ხა. Jack Nicholson-ი ძალიან მაგარი იყო და Dustin Hoffman-ი. ნიკა, ყველაზე ლამაზი ფილმი რომელია? აი ესეთი David Lean-ის კინო არის Lawrence of Arabia, გადაღებულია, ну, desert არის გადაღებული, ესე ლამაზი თარფერი არა. გიორგი, ყველაზე ლამაზი მსახიობი ხალი ვინ არის? ყველაზე ლამაზი დღეს ვიტყოდი ალბათ Ana de Armas. და ნიკა, შენთვის? თეონა გამცემრიძე, ჩემი ცოლი. ძალიან კარგი. ნიკა, რომელ სამქართულ მსახიობს მისცემდი ოსკარს? ძალიან კარგი მსახიობი არის ია სუხიტაშვილი. კი. მე მგონი დიდი მომავალი აქვს მერაბ ნინიძეს და ალბათ მოიგებს რაღაც მალე. და ჯობია ჯორჯ ფინმა ერთი სახში მოიტანოს, თორე. კეთახმე. ორივე მითხარით ის ციგნი, რომელმაც თქვენს ცხოვრებაზე მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა. ჩემი ჯერია, ხო? ბავშვობიდან მახსოვს, мама რომ მიკითხავდა ალექსანდრე დიმას სამ მუშკეტერს. მგონი 15 წლის ვიყავი, ნიკა მითხარით, უნდა წავეკითხო ლერმონტოვის გმირი ჩვენი დროს, ეგრე თარგმნა, Hero of Our Time. და მე ჩვენ დროის გმირი და ძალიან ეგ იყო ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ციგნი დღემდე. მე მგონი ვიცი რასაც მეტყვით, მაგრამ მაინც თქვენი აზრით ყველაზე გემოვნებიანი მოდის სახლი ბრენდი დიზაინერი ვინ არის? სწორე ხართ, გეცოდინებათ, არიან ეგეთი ფაშენ დიზაინერები ლონდონში ცხოვრობენ, ჩვენი დეიდაშვილები თათანაკა. თათანაკა. რა თქმა უნდა. გიორგი, რომელ რეჟისორთან გინდა ყველაზე მეტად მუშაობა? და როგორც ვიცი, ტარანტინოს შეხვდი, ხო? კი, ტარანტინოს შეხვდი, ტარანტინოსთან ძალიან გამიხარდებოდა, პოლ თომას ანდერსონთანაც ძალიან გამიხარდებოდა მუშაობა. და ნიკა, ვინ გინდა რომ გადაიღო ყველაზე მეტად? ну албат оценება იქნებოდა რობერტ დენირო რო გამომივიდეს. ქალებიდან ну албат მერილ სტრიპიც. ახლა დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გვიყურებს და მაინტერესებს გიორგი შენგან, ნიკა შენგანაც რას ურჩევდით მათ პროფესიული წინსვლისთვის? რეჟისორებს ურჩევდი რომ თუ რამე უნდა გადაიღოთ აუცილებლად, რა დღევანდელ დღეს შეგიძლია iPhone-ი აიღო ან რამე პატარა ვიდეო კამერით და რაღაც პატარა ჯგუფი შეკრიბო და რამე გადაიღო, რომ რაღაც ერთ წუთიანი რომ იყოს, რომ რაღაცა წინსვლა სულ იყოს და თუ არ შეგიძლია რომ ჯგუფი შეაგროვო და რამე გადაიღო, მაშინ სცენარზე რომ იმუშაო და დაწერო რამე, რომ მე მაგითი მოიპოვო შემდეგი ნაბიჯი. გიორგი, შენს ურჩევდი? ვიტყოდი რომ ყველა ვარიანტში უნდა ციგნები იკითხოთ, კიბერ კინოებს უყუროთ და აი იმაზე ვფიქრობ, აი როგორ გამოხვიდა და თქვა, აი როგორ დაიმახსოვროს ხალხი შენ პერფორმენსი და შენ რას გააკეთებს ხვას, აი ყველა სხვა შედარებით, რომ აი დაიმახსოვრონ და აი მაგაზე ივარჯიშონ. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მე კი შეგხვდებით კვირას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.